Was ich mache, war. Da, da. Hier ist die, hier ist Четвертого мая у нас большая лотерея. Мы разыгрываем 75 тысяч долларов США среди наших гостей. В качестве развлекательной программы у нас выступает группа «Эгари». Это этно-джаз-фок грузинский. Почему мы выбрали эту группу? Потому что более 70% наших гостей иностранцы. И мы решили, что им будет интересно увидеть новое грузинское творчество. А группа «Эгари» как нельзя лучше отражает новые веяния в музыкальной культуре Грузии. Программа икнеба ცოტა სხვანაირი. Ეხლა казиноში პირველად გვაქვს კონცერტი და ხა ვაკვირდებოდი ხახს რა სეგმენტი დადის, მაინც და მაინც თამაშზე არიან გადართულები თუ და ეხლა აი რო დაუკარეთ წეღანა ვიცი თქვენ ნახეთ თუ არა ხალხი შემოbrunდა დაანება თამაშთავი დაიწყეს ყურება და ძალიან მოსწონთ ეთყობა და დარწმუნებული ვარ მithumetes აი ეს ორი კომპოზიცია იქნება სრულიად ახალი, ჩვენთვისაც ახალი იქნება, იმიტომ რომ თანამედროვე ცეკვის ელემენტები შემოვიდა, აი რუმბას ჩვენ უკრავთ, მაგრამ ცეკვით არასოდეს ყოფილა, რუმბას ცეკვავს ორი მოცეკვავე ბიჭი და გოგო და მეორე მინიატურები გავაკეთეთ, ძალიან საინტერესო ის არის, რა ქვია, ნარევია ჩვენი კომპოზიციის და კინოფილმიდან, ფელენის ფილმიდან არის რაღაც მონაკვეთი აღებული და ძალიან საინტერესო ფანტაზია ფაქტიურად მოცეკვავების ამ გოგოს და ამ ბიჭის და ძალიან საინტერესო იქნება.